სახელმწიფო ფერმერებს ვაშლის რეალიზაციაში დაეხმარება. საუბარია არასტანდარტული ვაშლის სუბსიდირებაზე. პროგრამის მიხედვით სოფლის განვითარების სააგენტო 1 კილოგრამ არასტანდარტულ ვაშლში 10 თეთრს გადაიხდის. სუბსიდიას მიიღებენ ხილის გადამამუშავებელი ის კომპანიები, რომლებიც 15 დეკემბრამდე ფერმერებისგან არასტანდარტულ ვაშლს არანაკლებ 24 თეთრად ჩაიბარებენ. წელს საქართველოში 120,000 ტონა ვაშლის მოსავალს ელოდებიან. Sana 24 tetris var oldu diye kuaks. Tırnak tabzı ara uşas. Kargiya, mi doğru iyi kontrol ediyor. Orada ati tetri gida. Çabarıma. Walter Munci Şuli, ertirti impermer taganiya romlis tuisat tıklabiya, musavli sağabiz şemdgom, egret odabuli meoreda mesame xaris xis vashlis realizatsiya problema. Ambobs rom musavlis moqvana gatsilebit dit tanxebtan adak avşirabuli, vidre misi gaqed vidan iğeben, şesaba misad mogebaze saubarit zedmeti iqo. Misi tkmit, subsidirebis programi samokmedeba, amvitarebas metnaklebat şetsulis, programis mihedvit saxamtsipo xilis gadama mushavebel kompaniyebs romlebits permerebisgan 1 kg არასტანდარტულ ვაშლს მინიმუმ 24 თეთრად ჩაიბარებენ, ყოველ შეძენილ კილოგრამზე 10 თეთრს გადაუხდის. წინაზლებთან შედარებით ყველაფერი გაზრდა და ფასი ვაშლის იგივეა. ნაკოფი იგივენაირი ვაშლი მოყავს, იგივე რაოდენობის ხარისხი მოყავს, მაგრამ ვინაიდან საწოვები ძვირდება, მუშა ძვირდება და სხვა ქიმიკატები მოვლა, სათუ გაზრდა, ჩვენი შემოსავალი იკლებს. პლატი თეთრი ძაღაცა გლეხისთვის. Torim muşer oda hiç yürüsene perikan soyu var. İnce. İmde ormuz atıları muşasından bitse. Daha orı sen muşakman çünkü hiç yürü vakrı poda imesek. Subsidiyle var o marmam kıtari o ver çay. Ara periyel çabarı var. Şeyle bakarsa deyto ve bine girevi de arçayı barı. Წელს არასტანდარტულ ვაშლს 20-მდე კომპანია გადაამუშავებს. საწარმოებში არასტანდარტული ვაშლის ორგანიზებულად ჩაბარების მიზნით უკვე ამოქმედდა საკოორდინაციო შტაბი. პროგრამის მონიტორინგის მიზნით კომპანიებს მოეთხოვებათ ჰქონდეთ როგორც ვიდეოკამერები, ისე უწყვეტი ინტერნეტ კავშირი. თავად სუბსიდირების პროგრამა კი 15 დეკემბრამდე გაგრძელდება. ჩვენი საწარმო ესეთი საწარმოებს შორის რომელიც ჩაერთვება გადაამუშავებაში კომპანია კულა შაშანაციხებ და ღონისძიებაზე ღონისძიებაში მონაწილეობას გადავამუშავებ დაახლოებით 1000 ტონა ვაშლი წელსაც მსათვალთ რომ ვაშლი მივიღოთ და გადავამუშავოთ პირველივე დღიდან ალბათ ჩავერთებით ამ გადამუშავების პროცესში. Soplis meorneobis saministroshi ambobin rom arastandartuli vashlis mosavlis realizatsiis khelshetsqobis programa ramdenime mimartulebit gamoigebs shedeks. Vashlis aghebis sezonze tsarmoebuli produktsia ar darcheba daubinavebeli. Fermerebi miigeben shemosavals da mogvardeba realizatsiastan dakavshirebuli problemebi. Es aris sanadgobo baza gadamamshavebeli sektoristvis romelis atsarmoebs produktsias tsvenebs khelpapebs da am produktsis didi natsili gadis eksportze matcheris evrokavshiris ბაზარზე. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ახორციელებთ არაერთ პროგრამას, რომლის ფარგლებშიც მეხელეობის განვითარებას უწყობთ ხელს. წელს ქვეყანაში დაახლოებით 120,000 ტონა ვაშლის მოსავალს ელოდებიან, საიდანაც 40-დან 50,000 ტონამდე არასტანდარტული ვაშლის გადამუშავება მოხდება.